საღამო მშვიდობისა ძვირფასო მეგობრებო, რაღაცა ნახევარი წუთი შევიცავთ, რომ აი ყველა შემოვიდეს. გამოჩნდეს ხალხი, საგანგებო ეთერი მაქვს. მოკლედ, ძვირფასო მეგობრებო, საგანგებო პირდაპირ ეთერით შემოვდივარ ახლა მე. დღეს დილიდან აი არ წყდება პირადში მოწერები, ესე არასდროს არ ყოფილა, ყველა მწერს სხვადასხვა რეგიონებიდან, რომ მშობლებს სკოლებში აძლევენ რაღაც თანხმობის ფორმას, რომელზეც ხელი უნდა მოუწერონ. მე დღეს შევძელი ეს თანხმობის ფორმა მომეპოვებინა ერთ-ერთმა ჩვენმა მეგობარმა გადმოგვიგზავნა, მაგრამ უკვე არ არის ძნელად ხელმისაწვდომი. აი ეს არის თანხმობის ფორმა. მე ახლა წაგიკითხავთ ამას. ეს არის თბილისის გრიგოლ კობახიძის სახელობის 77 საჯარო სკოლა. ესე ჰქვია თანხმობის ფორმა პერსონალურ მონაცემთა დამუშავების თაობაზე. პერსონალურ მონაცემთა დაცვის შესახებ საქართველოს კანონის შესაბამისად გრიგოლ კობახიძის სახელობის ქალაქ თბილისის 77 საჯარო სკოლა ამუშავებს თქვენი შვილის, რა გვარია სახელი, პერსონალურ მონაცემებს. წინამდებარე დოკუმენტში დეტალურად ჩაწერილია ის პერსონალური მონაცემები, რომელთა დამუშავებაზეც საჭიროა თქვენი თანხმობა მშობლებს მიმართავენ. გთხოვთ მონიშნოთ, აცხადებთ თუ არა თანხმობას ქვემოთ მოცემული პერსონალური მონაცემების დამუშავებაზე. ამასთან გაითვალისწინეთ, რომ რომელიმე პერსონალური მონაცემის დამუშავებაზე უარის თქმა არ გამოიწვევს მოსწავლისათვის საგანმანათლებლო სერვისის მიწოდების შეფერხებას. ეხლა იმას რატო აცხადებენ და რატო წერია ეს? კონსტიტუციით აკრძალული აქვთ მშობლების ნებართვის გარეშე ბავშვებს რაიმე აცრა ჩაუტარო. ამიტომ აი ისია გაკეთებული, ახლა შენიღბულად მე წაგიკითხავთ ახლა ერთ-ერთ პუნქტს, ისია შენიღბულად გაკეთებული ეს, რომ შეიძლება 90% ვერ გაერკვეს, ამ ყურადღება არ მიაქციოს მშობლებმა და მოუწეროს ხელი. აი ახლა წაგიკითხავთ. განსაკუთრებული კატეგორიის მონაცემს მოსწავლეთა ჯანმრთელობის შესახებ ინფორმაციას. აღნიშნული ინფორმაციის დამუშავების მიზანია მოსწავლეთა ჯანმრთელობის მდგომარეობის დაცვა. მნიშვნელოვანია სკოლას გააჩნდეს ინფორმაცია აქვს თუ არა მოსწავლეს ქრონიკული დაავადება ან ალერგია, რათა საჭიროების შემთხვევაში მოხდეს სკოლის ბაზაზე სკოლის ექიმის ექთნის მხრიდან შესაბამისი ღონისძიებების განხორციელება. საჭიროების შემთხვევაში სწორი პირველადი დახმარების აღმოჩენა და აი მივედით უკვე იმ ადგილზე, ან ეპიდემიის გადამდები დაავადების გავრცელების თავიდან აცილება. აი ეს არის ახლა ყველაზე ყურადსაღები, ნახეთ სადაა ჩანიშნული ეპიდემიის გადამდები. ანუ რას ნიშნავს ეს? ნებისმიერ შემთხვევაში ჯანმო გამოაცხადებს ეპიდემიას და ნებართვა ექნებათ მშობლებისგან ხელმოწერილი ექნებათ და რომელი ვაქცინა იქნება და რა ვაქცინებით აცლიან და რამდენჯერაც აცლიან, რამდენჯერაც მოუნდებათ, იმდენჯერ აცლიან. ეხლა შემდეგ მოდის თანხმობას აცხადებ თუ არ აცხადებ და აი აქ წერია ასევე ისევ, აი მაგალითად თუ თანხმობას აცხადებს მშობელი. თანხმობას ვაცხადებ ზემოაღნიშნული მიზნისთვის სკოლამ დაამუშავოს ჩემი შვილის პერსონალური მონაცემები, შემდეგი გზებით შეგროვება, შენახვა, გადაცემის შემთხვევაში გადაუდებელი სამედიცინო დახმარების გაწევის ან ეპიდემიის გადამდები დაავადების გავრცელების თავიდან აცილების მიზნით, ან სასწავლო და სპორტული ოლიმპიადის ორგანიზატორებს იმოდენობით, რაც აუცილებელია ოლიმპიადაში მონაწილეობისთვის. აი ახლა რაღაც სისულელეები უწერიათ აქ, რომ აი ყურადღება ძალიან არ მიაქციონ, რაც წერია. ან ეპიდემიის გადამდები დაავადების გავრცელების თავიდან აცილების მიზნით.
აი ეს არის ყველაზე მთავარი და აქ თუ მშობელი ხელს მოაწერს ეს უკვე გაცემულია თანხმობა მის შვილს რასაც უნდა იმას რომელ ვაქცინას უნდა იმას გაუკეთებენ ერთადერთი გამოსავალი არის მე ვიცი რომ ეხლა რამოდენიმე მშობელი მოტყუდა და ხელი მოუწერა ერთადერთი გამოსავალია 7 დღე აქვს თქვა და 7 დღეში უარი უნდა განაცხადოს უნდა მივიდეს და გამოითხოვოს და უარი განაცხადოს იმ ხელმოწერაზე იმ თანხმობაზე რომელიც განაცხადა და ვერ ერკვეოდა და განაცხადა უბრალოდ ეს მეგობრებო ეხლა როგორი რაღაცაა ხომ გესმით ხელშეკრულება ჩვენ დროს აი გეხსოვებათ ყველას როდესაც არანაირი ხელშეკრულება არ ყოფილა სკოლებში თუ ბავშვს რაღაცა ახალი გაეჭრებოდა რაღაცა და სამედიცინო დახმარება დასჭირდებოდა ექთნისგან რომ ინფექცია არ შეცვლოდა რაღაცა ხელშეკრულებები არ ჭირდებოდა ერთი წუთი გავთიშო ამას ხელშეკრულებები არ ჭირდებოდა და ჩვეულებრივად ვალდებულიც იყო რომ ინფექცია რომ არ შეჭროდა აი ეს გაეკეთებინათ ერთ ერთი ხელისუფლების წარმომადგენელი ვერ იტყვის რომ აი რომელიმე ვაქცინა არ არის სახიფათო ჩვენ გასულ წელს თუ გახსოვთ მე პირდაპირ ეთერში მყავდა ქალბატონი თინა თოფურია რომელმაც გაგაფრთხილათ რომ გაზაფხულზე იგეგმებოდა აი ეს თანხმობის ფორმა და მშობლების ხელმოწერას მოითხოვდნენ თანხმობას თუმცა ძალიან ბევრს არ სჯერავს ხოლმე და აგერ ახდა ეს ყველაფერი და რასაც ვარაუდობდნენ რომ მხოლოდ პაპილომავირუსი ასე არ იქნება თუმცა იმ პაპილომავირუსითაც რა არის ძალიან ასევე სახიფათო თქვენ არ გეგონოთ რომ ის ვაქცინები რაც ადრე იყო ტრადიციული წესდავდებული ისია ეს გამოიწვევს ათასგვარ ონკოლოგიურ დაავადებებს სხვადასხვა ჯანმრთელობის გართულებებს და ასევე ახალგაზრდებში გამოიწვევს გამრავლების უნარის მოშლას ეს არის ფაქტიურად ის რომ მშობელმა ხელი უნდა მოაწეროს საკუთარი შვილის არ მინდა მძიმე სიტყვა ვიხმარო მაგრამ ასეა ამიტომ მეგობრებო მე პირველ რიგში ყველას მოგიწოდებთ ყველა მშობელს გაფრთხილებთ ჩემი ვალია მე თელ დღე აი აფორიაქებული ვარო თქვენთვის აი ეს ოფიციალური ეს წარმოედგინა და მენახვებინა მე ამას გადაუღებ ფოტოს და იქაც ავტვირთავ კომენტარშიც დავდებ თქვენ თორემ წაიკითხეთ ეს არის ფაქტიურად ბავშვების გადაწყვეტილება რომ ბავშვების ყლელობა ჩაიდინონ ხელისუფლება რომელიც ამას აკეთებს მე არ ვიცი რა უნდა ეწოდოთ მათ თუმცა უკვე ცნობილია ის რომ ეს არის უკვე ბოლო ეტაპი შეტევა დიდი შეტევა ქართულ ხალხზე რომელიც მიზნად ისახავს რომ გაანადგურონ საქართველოს ქართველების გარეშე ადრეს ვამბობდი რომ ამ ტერიტორიას ძალიან დიდი სახელმწიფოები უყურებენ დაიწყეს ახლა ძალიან დიდი მიგრაცია დაიწყო აგერ ახლა დღეს დაძდევენ გონი ვიღაც ტერორისტ ნიგერიელს გონი ჯერ სად არის ეს 200 მილიონიანზე დიდი ქვეყანა გაუხსნეს ვიზები და მიზნად ისახავს იმას რომ შემოიყვანენ აი ამ ხალხს და ჩაანაცვლებენ ქართველების მაგივრად არ ვიცი ალბათ ჩვენ ახლა მე ამ მთავრობასთან საერთოდ სასაუბრო არაფერი არ მაქვს და საერთოდ არ შეიძლება განიხილებოდეს რომ ეს არის საქართველოს მთავრობა შევარდნაძის მთავრობა მიხეილ სააკაშვილის მთავრობა ბიძინა ივანიშვილის მთავრობა ეს არის გარედან გლობალისტების მიერ თავს მოხეული ქვეყანაზე მთავრობები რომელთა მიზანიც არის გაანადგურონ საქართველოს და საქართველოს ქართველების გარეშე აი ფორმულა გახორციელდეს ესენი არიან ჩვეულებრივი მოღალატეები და უკვე აი არ ერიდებიან რომ ბავშვები მოწამლონ მე მოუწოდებ სკოლის დირექტორებს იცოდეთ ბიძინა ივანიშვილის და ამ ესეთი რეჟიმები კი არა უზარმაზარი იმპერიები დაცემულა და ძალიან ცოტა დრო აქვს დარჩენილი იცოდეთ და ფრთხილად იყავით აი სკოლის დირექტორებს მიმართავ კატეგორიულად წადით წინააღმდეგი ნუ
იბარებთ მშობლებს და ნუაწერინებთ ხელს აი ამ სასიკვდილო განაჩენზე, თორემ იცოდეთ, უმკაცრესი სასჯელი გელოდებათ ყველას, ვინც აი ამის წინააღმდეგ არ წახვალთ, აი სკოლის დირექტორებს მიმართავთ. უმკაცრესი სასჯელს მიიღებთ, როდესაც აი ეს რეჟიმი აღარ იქნება ხელისუფლებაში და არც თუ ისე გვია ძალიან მალე მოხდება ეგ. და ნუ გამოუტან სასიკვდილო განაჩენს მომავალ თაობებს. აი ახლა რეკავდი მე წეგან ვესაუბრე ჭიათურელებს. ყველანაირად ცდილობს ხელისუფლება, ესე იგი რომ იქაც ესეთი სიტუაცია. ყველანაირად ცდილობს რომ ეს ხალხი გახლიჩოს, დაგსაქსოს მაღაროელები. ნაწილს მოატყუა სოცკი, რამხელა თავხედია, ჯერ სოცკი ვინ არის ახლა? სოცკი არის პატარა თოჯინა იქ. რა თქმა უნდა, ამის უკან დგას და ყველა მიცის ეს, ყველა საუბრობს, თავად ბიძინა ივანიშვილის დიშვილებიო, სულ ყველა საუბრობს ამაზე, ამას ხალხი საუბრობს იქ. ასე რომ მეგობრებო, ნახევარი კი არა, რაღაცა ნაწილი იქ შეუშვეს და რა დაპირდათ, 3 თვის მერეო რაღაც ხელფას მოგცევთო, 3 თვის მერეო. ეხლა როგორმე უნდათ ეს ხალხი დამცინავად იქ შეიყვანონ სამუშაოდ და არჩევნებამდე როგორმე დიდი პროტესტი რო არ გამოიწვიოს ნელა-ნელა მიანელონ, ეს ხალხი დაგსაქსონ, რა თქმა უნდა იქ კონფლიქტიც მოხდება მერე რომ ჯერ მე არ ვიცი ის მაღაროელი რომელიც იქ შედის სამუშაოდ და თქვენი თანამებრძოლები ციხეში შედან დაიჭირეს 4 მაღაროელი ხო? სად არის მეგობრებო აი თქვენი მორალი, ზნეობა, ქართველი კაცობა, რომ თქვენთვის ხალხი იბრძოდა და ისინი ციხეში ისხდნენ და თქვენ შეხვიდეთ იქ და იმუშაოთ. სად არის ერთობა და სად არის ქართველი კაცობა? სად არის აი მორალი, ზნეობა, არ ვიცი მე ეს როგორ უნდა გააკეთოთ. ან რა გონია თქვენ ახლა იქ რომ 3 თვის რო გამუშავებენ უფასო და 3 თვის მერე რომ დაგპირდებიან, ვინ გადაგიხდით იმ თანხებს ეთი როგორ გონიათ ესეთი მატყუარები და თაღლითები თქვენ მთავრობამ რომელმაც 5 დღე აი აქ ბიჭები რო ნაწილი რო ჩამოვიდა მე კანცელარიასთან და წვიმაში იდგნენ და შიმშილობდნენ 5 დღე ერთიო არ ჩამოვიდა კანცელარიიდან და დაღლათ არ ჩააგდო არავინ და თავშესაფარიც არ მისა პატარა კარავი რო დაედგათ რო წვიმაში არ ვდგარიდნენ ესენი თქვენ ხელფას გადაგიხდიან ავათ ერთი სული აქვს უნდა აყარონ ამ ქვეყნიდან და გაიგეთ ეს რომ ეს არის ბოლო მიზანმიმართული სერიოზული ძალიან ძლიერი შეტევა საქართველოზე ქართველების მიმართ რომ ამ ქვეყნიდან უნდა აყარონ ეს ჩვენი მოსახლეობა და შემოიყვანონ მიგრანტები აქ ჭირდებათ ეს ტერიტორია ტრანზიტებისთვის და ხელი რომ არ შეუშალოს ქართველმა ხალხმა და პრეტენზიები არ ქონდეთ აი ეს კეთდება ახლა ეს კეთდება იმიტომ გაუხსნეს 16 მაისიდან ამდენ 17 სახელმწიფოს ხო და მთლიანად 94 სახელმწიფოს აქვს უვიზო მიმოსვლა საქართველოსთან საქართველო აღარ იქნება მალე თუ ჩვენ სასტრაფოდ არ გავერთიანდით მე ამაზეც ვესაუბრებოდი წეგან მე ჭიათურელებს არ არის სხვა გამოსავალი ვერაფერს ვერ მიაღწევთ არავინ არც თავრობის წარმომადგენელი არ მოვა როგორ შეიძლება თავრობის წარმომადგენელი იძახის რომ მე კერძო ბიზნესში არ ვერევი თქვენ კაი ხალხო თქვენ რას ქვია არ ერევით კერძო ბიზნესში მავინ გაუფორმა ხელშეკრულება და ის რომ გაუფორმე და ის რა ქვია ტენდერში გაამარჯვებინეთ რა ვალდებულებები აქვს ჩვენ რო ოფიციალურად მოვითხოვე და ვერაფრით ხელშეკრულებას ვერ ვიგდებთ ხელში რომ გავიგოთ ერთი რა ვალდებულება აქვს ამ სოცკია თუ მარგანეს კომპანიას აი ამ ჭიათურელი ხალხის წინაშე შეიძლება ეს ერთი ხელის მოსმით ამდენი ათასობით ადამიანი უმშევარი დატოვოთ კაცო და იძულებული გახდნენ სულ აიყაროს მე მოსახლეობა მანდედან ეს არის ჩვეულებრივი თაღლითობა აქ არის რა თქმა უნდა ეხლა რაც მე წევანვახსენე ის ჭდილში ზის მონარქი რომელიც არანაირ თანამდებობას არ იკავებს უნდა პრემიერს მოხსნის უნდა პარლამენტს გადააყენებს რასაც უნდა იმას გააკეთებს და ამ დროს არავინ არ არის არც ერთ თანამდებობა არ უკავია ბაცო 21 საუკუნეში
ასეთი მართლობა სადმე არის კიდევ ნეტავი? არის კიდევ? კაცო დაიკავე მაშინ პირველი ისა პირის თანამდებობა და პასუხი აგე ქვეყნის წინაშე. ესე იგი პასუხისგება არ უნდა, გაძარცული იძარცვება ხალხო ყველაფერი და როგორ არ ამოვიღოთ ხმა ეს ქვეყანა ჩვენია, სხვისი ხო არ არის. 200 მილიარდის ოქროა გატანილი აი ამ წლების განმავლობაში საქართველოსდან. მარგალეთში 587 მილიონი ბრუნვა აქვს წელიწადში, მაგრამ აგერ ხედავთ რომ კაპიქს არ უხდიან არავის და უმუშევრები დატოვეს. და თან ეუბნებინ აი 3 თვის მერე გადაგიხდით დამცინავად, როგორია 3 თვე იმუშაო, ან გადაგიხდით ანარა და ასე ძიმე მუშაობაში იგა კილომეტრიანი მას ჩაახვიდე შახტებში იმუშაო და გადაგიხდით ან გადაგიხდით ანარა ერთი იმის მერე 3 თვის მერე. ნუ რა არის ესა ვერ გავიგე ახლა მონათფლობელობა ხო არ არის ვერ გავიგებ და ესეთი ხელშეკრულება დაუდეთ თქვენ და ეს წერია იმაში აი ხელისუფლება ქართული ოცნება რა გათახსირებულები ხართ რა უყავით ამ ქვეყანას თქვენ უნამუსოებო თქვენ არ გიწერიათ დიდი დრო არ გიწერიათ ნამდვილად და იცოდეთ ძალიან მალე დაგასრულებთ ქართველი ხალხი ძალიან მალე გაერთიანდება მთელი ხალხი იცოდეთ თქვენ ამ ხელა უნამუსობას ამ ხელა ძალადობას ვერ აიტანს ხალხი უკვე ბავშვებზე აიღეთ უკვე ხო ის რა ქვია ბავშვების ის გიდათ ხო სისხლში მე ამ დღეებში გეგმავ რომ დილას ვესაუბრე მე ქალბატონ თინა თოფურიას იცით თქვენ აკადემიკოს თინა თოფურია ყველაფრის რა თქმა უნდა საქმის კურსია სხვა ექიმებიც დინათინ გოცაძე ყველანი საქმის კურსში არიან და ამ დღეებში გვექნება მოვიწევ და ჩავთავ მათაც რომ ისაუბრონ ყველაფერზე აი ეს მოკლედ მეგობრებო არის მომავალი თაობის წინაშე ღალატი ჩადენილი ეს არის ბავშვების ჩათვალეთ რომ ეს თანხმობის ფორმა არის ისტორიაში შევა როგორც აი უდიდესი ღალატი აი ამ ქართული ოცნების მიერ ჩადენილი მომავალი თაობის წინაშე დაავადყოფებს თელ თაობას თუ კი ეს განხორციელდა და მთავარი არის მეგობრებო ამათი თაღლითური კონსტიტუციითაც კი უფლება არ აქვს რომ თქვენი თანხმობის გარეშე ეს გააკეთონ ამიტომ გამოფხიზდით მშობლებო და არავინ ხელი არ მოაწეროთ გადააზიარეთ ყველა ეს ლაივი და ვინც ამ თემაზე ისაუბრეთ ყველა გააზიარეთ რომ ძალიან ბევრმა გაიგოს სხვანაირად აქ გამოსავალი არ არის ჩვენ ახლა ამას არავინ არცეთ ტელეკომპანიაში არ გვალაპარაკებს და არ მიგვიწევენ და ამაზე გადაცემას ვერ მოგვიწყობენ ესენი კომპლექსურად გვიტევენ ყველანი კომპლექსურად აბსოლუტურად ყველა ერთია აქ ტელევიზიები მთავრობა პარლამენტი ოპოზიცია აბა გინახავთ თქვენ ახლა ოპოზიციონერები ამაზე იღებენ ვინმე ხმას ვითომ ოპოზიცია რო ყველა რო ბიზნესგან დაფინანსებულია და აი ტაშპანდურა რო გაუდით რუსთაველზე ამდელი ხანია მოკლედ მეგობრებო სრული ღალატი მიდის ხორციელდება საქართველოს ქართველების გარეშე ჩვენ გვაქვს წელიწადი და ნახევარი მეტი აღარა გვაქვს დრო სასწრაფოდ ყველა უნდა მოეგოს გონს უნდა გავერთიანდეთ და ერთიანი ძალით უნდა დავიცვათ ეს ქვეყანა და უნდა დავიცვათ ჩვენი შვილები და შვილიშვილები და ახალგაზრდები მათი ჯანმრთელობა ეს არის საგანგაშო კიდევ ერთხელ გიმეორებთ ყველამ გააზიარეთ რომ ყველა მშობელმა გაიგოს და არავითარ შემთხვევაში თანხმობაზე ხელი არ მოაწეროს ეს მინდოდა მეთქვა დავით სხვა რა გითხრათ მეგობრებო ვერაფერს კარგს ვერ გეტყვით ყველა მეთოდით გვიტევენ ხედავთ აგერ ეს ბავშვების აწრა აგერ ასუშებიან ჭიათურაში მთელი ჭიათურის აყრა უნდა და გაყრა უნდა ქვეყნიდან და აგერ ხედავთ რამხელა მიგრაცია ყოველ დღე 250 ყოველ წელს 250,000 ქართველი გადის სამაგიეროდ ამდენივე შემოდის არ იცვლება ციფრი და წარმოიდგინეთ რა მონაცემები იქნება უკვე აი ამ ბოლოს უკვე წლის ბოლოსაც უკვე საშიში იქნება ძალიან
მადლობთ მეგობრებო ყურადღებისთვის. იმედია ბევრია ისეთი ქართველი, რომელსაც ქართველობა შემორჩენია და ჯერ კიდევ სამშობლოსათვის გული არ განელებია. იმედია ჩვენ ყველა გავერთიანდებით და დავიცვათ ჩვენ ქვეყანას, ჩვენ საქართველოს, ჩვენ შვილებს და შვილიშვილებს. მადლობთ ყურადღებისთვის მეგობრებო, ყველამ გააზიარეთ და ყველამ მიაქტიურეთ, მიაწვდინეთ ეს ხმა თქვენს ახლობლებს, ნათესავებს და ყველას, რომ არავინ ხელი არ მოუწეროს აი ამ თაღლითების, აი ამ თანხმობის ფორმაზე. ღმერთი იყოს თქვენი მფარველი, ჩვენი მფარველი. მადლობთ ყურადღებისთვის.